Რაჭა ბატონო, დღეს მოგესალმებით მსოფლიოც გაფერთვენ აგვისტოს აღნიშნავს ნარკოტიკულის ინდუსტრიების საერთაშორისო დღეს, რომლის მიზანი, როგორც აღნიშნა არის, საზოგადოების ცნობიერების და ინფორმირებულობის დონის ამაღლება ნარკოტიკულის ინდუსტრიების რისკებთან დაკავშირებით, სწორედ საშიშროების ნიშნების ბრუნვამოწყობასთან დაკავშირებით, რათა ნარკოტიკული ნივთიერების მომხმარებლებს და მათ წრეში ეგონგეთ კოლეგებს მიეცეთ საშუალება, რომ დროულად მოხდეს გადაუდებელი სამედიცინო დახმარების აღმოჩენა. 183,000 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა ნარკოტიკული ზედოზირების შემთხვევებმა მსოფლიო მასშტაბით და ესეც მინდა დავარწმუნოთ, რომ არ გახლავთ სრული სტატისტიკა. ბევრ ქვეყანაში სტატისტიკური ინფორმაცია ადმინისტრაციული მონაცემთან რეგულარული შეგროვება და ანალიზი არ ხდება და საქართველოც ამ კუთხით არ არის გამონაკლისი. საქართველოში ოფიციალური სტატისტიკის თქვათ კუთხით სამწუხაროდ ეს ვერ ვასახელებთ კონკრეტულ ციფრებს, მაგრამ არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ განხორციელებული კვლევებით, რომელიც არ არის ფართო მასშტაბის, მაგრამ გვაძლევს წარმოდგენას პრობლემის შესახებ, გაირკვა საშუალოდ ინტრავენური ნარკომანების მომხმარებელთა შორის ზედოზირების შემთხვევა 30%-ში დაფიქსირდა. ხოლო ზედოზირების დაფიქსირების შემთხვევებში 2013 წლისთვის მეგობრების მხრიდან მხოლოდ 15%-ში მოხდა სასწრაფო სამედიცინო დახმარების გამოძახება, სწორედ იმ სიფრთხილის და შიშის გამო, რომ აღნიშნული შემთხვევა არ დაქვემდებარებოდა ოპერატიულ შეტყობინებას და შესაბამის საქმის წარმოებას. აქვე მინდა დაგვაწყოთ, რომ შინაგან საქმე და სამინისტროს მონაცემები ოფიციალური სტატისტიკა და მსგავსი შემთხვევები არ ფიქსირდებოდა და აღნიშნული პრაქტიკა რჩებოდა უშუალოდ ინტრავენური ნარკომანების მომხმარებელთა წრეში. მიუხედავად ამისა, ჯანდაცვის სამინისტრომ, იუსტიციის, შინაგან საქმეთა და სამინისტროს და პენიტენციალური სისტემის საჯავახოების სამინისტროებთან ერთად 2014 წლის 11 აგვისტოს განახორციელა ცვლილება დაფასდა მინისტრის ბრძანებაში ცვლილება, რომლითაც ნარკოტიკული ზედოზირების შემთხვევები აღარ ექვემდებარება ოპერატიულ შეტყობინებას. აღნიშნული ვალდებულება 2000 წლის 239-ე ბრძანებით იყო მოწოდებული და პრაქტიკულად 14 წლის მანძილზე, როგორც საერთაშორისო პარტნიორები, მათ შორის გლობალური ფონდის და გაეროს აგენტოები, ასევე ადგილობრივ დონეზე არასამთავრობო ორგანიზაციები ფართომასშტაბიან ადვოკატირებას ეწეოდნენ ამ ცვლილების განსახორციელებლად. ჩვენთვის მოხარული ვართ, რომ ნარკოტიკული ზედოზირების საერთაშორისო დღეს ამ ცვლილებით ხვდებით უკვე და პრაქტიკულად ეს გახლავთ პირველი ნაბიჯი ნარკოპოლიტიკის სისტემური რეფორმის კუთხით, რომელიც მიმდინარეობს უწყებათაშორისი საბჭოს ფორმატში. ხალხური თეატრიკული შემოგვიერთდება და ის უფრო დეტალურად ისაუბრებს მიმდინარე დისკუსიების შესახებ. მინდა აღნიშნო, რომ დღევანდელი ნაბიჯი, ანუ ზედოზირების ოპერატორის შეტყობინების მოხსნა იყო 2014-2015 წლის სამოქმედო გეგმის ნაწილი და აპრილში საქართველოს ფლობდა ნარკოპოლიტიკის გლობალურ კომისიას, შვეიცარიის ექს-პრეზიდენტის და გლობალური ფონდის ყოფილი აღმასრულებელი დირექტორის წარმომადგენლობით ეს საკითხი დაისვა აღნიშნული ვიზიტის ფარგლებში და პრაქტიკულად 4 თვეში მოხდა ამ ცვლილების განხორციელება. აქვე ნიდერლანდებმა მოუხადო ჩვენს პარტნიორებს, საერთაშორისო და ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომელთაც მიყავთ ძალიან ძლიერი ერთსულოვანი ადვოკატირების კამპანია და არამხოლოდ ჯანდაცვის მინისტრის მოადგილეს განში, არამედ პოზიციის კუთხითაც საქართველოს სოლიდარობის ფონდის საქმიანობის ფარგლებში მეტიკოს, რომ ჩვენ გავაგრძელებთ თანამშრომლობას. მინდა მივეს ხოლმო იმ ინიციატივას, რომელიც დღეს განხორციელდა საჯარო ბიბლიოთეკაში, ძალიან მნიშვნელოვანი არის ესეთი შეხვედრები დისკუსიის ფორმატში, შინაგან საქმეთა სამინისტრო ძალიან აქტიურ მონაწილეობას ვეპყრობს ეს დისკუსიებში.
რომელიც სხვადასხვა პრობლემებს აკავშირებს მათ შორის ნარკომანიასთან ბრძოლის საკითხებსაც. პრევენცია არის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება, რასაც სახელმწიფო ძალიან აქტიურად უნდა უჭერდეს მხარს და უკანასკნელი ორი წლის განმავლობაში უჭერ კიდეც მხარს მსგავს პროგრამებს, იმიტომ რომ პრევენცია არის სწორედ საფუძველი იმის, რომ რაც შეიძლება ნაკლების სამართალდარღვევა მოხდეს, მით უმეტეს პრიორიტეტი სახელმწიფოსთვის არის მართლაც ადამიანის სიცოცხლე, განსაკუთრებით უკანასკნელ ორ წელს რაც ეხება. ყველას მოგესალმებათ, რომ ძალიან ბევრი პრობლემა დაგროვდა ნარკომანიის საკითხებთან დაკავშირებით უკანასკნელი წლების განმავლობაში და ეს პრობლემები გადაჭრა ხდება რა თქმა უნდა ერთ ხეში. ამას ჭირდება სახელმწიფო ძალიან თანმიმდევრული პოლიტიკის განხორციელება და სწორედ ეს დავისახეთ მიზნად შინაგან საქმეთა სამინისტრომ, ჯანდაცვის სამინისტრომ, სარჯელა სრულების სამინისტრომ, სხვა რელევანტურმა უწყებებმა, რომლებიც ამ საკითხების მოგვარებაში არიან ჩართული და მართლაც უკანასკნელი თვეების და ორი წლის განმავლობაში ძალიან აქტიურ მჭიდრო თანამშრომლობას ჰქონდა ადგილი ამ კუთხით. შესაბამისად, პირველ რიგში სწორედ გვინდოდა სიტუაციის შესწავლა, რომ გარკვეულიყავით ზუსტად რა პრობლემები და გამოწვევები იდგა სახელმწიფოს წინაშე და მოახერხეთ კიდეც ეს, მოახერხეთ პრობლემების იდენტიფიცირება და ახლა ნელ-ნელა სხვადასხვა გადაჭრის გზებს ვიძებთ, ვახორციელებთ სხვადასხვა პროექტებს, რომლებიც ნარკომანიის კომპლექსური პრობლემის გადაჭრაში გვეხმარება. ერთ-ერთი სეგმენტი არის სწორედ პრევენცია. არსებობს მრავალი ხარმაზი კანონმდებლობაში სხვადასხვა მიმართულებით და სწორედ ამ პრობლემების დაწყებაზე მუშაობს ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვა უწყებების მჭიდრო დახმარებით. შესაბამისად, თვითონ ამ კონკრეტულ საკითხს რაც შეეხება ზედოზედების საკითხს, მინდა მოგახსენოთ, რომ არსებობდა შინაგან საქმეთა მინისტრის მითითება დაახლოებით უკანასკნელი ორი წლის განმავლობაში და მითითების საფუძველზე შინაგან საქმეთა სამინისტრო არ ახდენდა ეგირებას ზედოზედების შეტყობინებებზე. თუმცა სამწუხაროდ ჩვენ ამ კუთხით ფართო მასშტაბიანი კამპანია არ მიწარმოებია და შესაბამისად არ ჰქონდა ხშირად ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, მაგრამ თქვა ეს ინიციატივა ჯანდაცვის მინისტრის ბრძანებაში ცვლილების შეტანა იყო მართლაც დროული, რათა ფართო მასებ შესაბამისი კამპანიის წარმოების პირობებში გაიგოთ მართლაც და ჰქონოდათ ინფორმაცია ამ საკითხთან დაკავშირებით. შესაბამისად დარწმუნებული ვარ, რომ ეს მართლაც ესეთ კარგ შედეგს მოიტანს საზოგადოების ინფორმირებულობის მამაღლების კუთხით და დარწმუნებული ვარ, რომ მრავალი სიცოცხლე გადარჩება და შესაბამისად ამ ინოვაციის განხორციელების საფუძველს. დიდი მადლობა. მადლობა მოგესალმებით მოწვევისთვის. დღეს მიგვაჩნია ჩვენ ეკონომიკის მოყვარულთა საქართველოს მსმე ამ ორგანიზაციასაც წარმოვადგენ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის და ეს მსოფლიოში აღნიშნება ზედოზედებას ცნობიერების ამაღლების მსოფლიო დღე. ჩვენ სიტყვაში თავიდან აღნიშნებ, თუ რაოდენ მასშტაბურია პრობლემა, რომელიც ზედოზედებას უკავშირდება მთელ მსოფლიოში. სამწუხაროდ ეს პრობლემა საქართველოში ამ დრომდე საკმაოდ მწვავედ იდგა, მაგრამ დღეს ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ მივესალმოთ პოზიტიურ ნაბიჯს, რომელიც სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან გადმოვიდა ამ პოზიტიურ ნაბიჯის შედეგად. ძალიან ბევრი ადამიანის სიცოცხლე გადარჩება და რა თქმა უნდა, როგორც სახელმწიფო სტრუქტურების, ასევე სამოქალაქო სექტორის პირველი პრიორიტეტი ის არის, რომ სწორედ ადამიანების იყოს მიმართული და მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის გამოსწორებაზე და მათი სიცოცხლეზე ყველა ის ღონისძიება, რომელსაც დაგეგმავს შესაძლებელი სტრუქტურა და სამოქალაქო სექტორი. ჩვენ ამის მაგალითი გვაქვს თანამშრომლობის სათემო ორგანიზაციების ინიციატივით, არასამთავრობო ორგანიზაციების ინიციატივით მოხდა პრობლემის ასე ვთქვათ წარმოწევა, გამოჭრა სხვადასხვა სააგოკაციო ასე ვთქვათ ღონისძიებები გაუკავშირა და პრობლემის გადაჭრას ზოგადად ნარკოპოლიტიკის ეს შედეგად ამას მოყვა ის პოლიტიკური ნაბიჯი, რომელიც უკვე აღნიშნეთ. მე ჩემს პრეზენტაციაში ასე ვთქვათ მიმოვიხილავ დღეს ეს ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას ნარკოპოლიტიკასთან მიმართებაში. რა თქმა უნდა, ხაზგასმული იქნება ის კონკრეტული ცვლილება, რომელიც
ქვეადმინიშნა და უკავშირდება ვალდებულების მოხსნას სამედიცინო პერსონალის მიმართ შეტყობინებასთან დაკავშირებით, ასევე გამოწვევებთან დაკავშირებით იქნება საუბარი და წარმოდგენილი იქნება ასევე რეკომენდაციები ჩვენს მიერ, რომელიც მინდა სახელმწიფო მასშტაბზე გაითვალისწინოს სამომავლოდ. როგორც მოგვიწენება სამწუხაროდ დღეს ჩვენი ქვეყანა მაინც რჩება ოსაბჭოთა სივრცეშიც კი ბოლოდანაც, სადაც ნარკოტიკების მოხმარება დაჟალია, ანუ სისხლის სამართლის პასუხისგებლობას ექვემდებარება. მოგვიწენებათ რეპრესიული დამშვილობის ნარკოპოლიტიკა იწვევს ისეთ ინფექციების გავრცელებას, როგორც არის აივში ციცე, ეპატიტი და ხელი ეწყობა ასე ვთქვათ ქვეყანაში ეპიდემიის გაბრუნებას. ეს თუ საქართველოს ნარკოტიკების მოხმარება ისევე მკაცრად, ვიდრე აუპატრიულება, მკვლელობა, აჩაღობა. თქვენ იცით, რომ ნარკოტიკების ფლობა, ასე ვთქვათ, ითვალისწინებს 7-დან 14 წლამდე საჯარს, 8-დან 20 წლამდე საჯარს, ნუ არ არსებული ნარკოპოლიტიკა ადამიანებს იწყებს მანაშაულებრივი მოქმედებებისკენ. ქვეყანაში არის, ასე ვთქვათ, პრაქტიკა დანები, რომელიც ქუჩის ასე ვთქვათ, ნარკოტესტირებას, უნიროტესტირებას უკავშირდება. ეს საკმაოდ დიდ პრობლემას წარმოადგენს, ვინაიდან წარსულში და დღეს ინერციითაც მომდინარეობს ის, რომ მასიურად ხდებოდა ადამიანების გადაყვანა იგივე ქუჩებიდან, სხვადასხვა დაწესებულებებიდან, ოჯახებიდან ნარკოლოგიურ ტესტირებაზე, ბონივრული ეჭვის საფუძველზე. მიგვაჩნია, რომ ეს პრაქტიკა, ასე ვთქვათ, ესეც ბოლო პრაქტიკა ოსაბჭოთა სივრცეშიც კი, რომელიც, ასე ვთქვათ, ხდება. ჩვენ წარმოვიდგენთ 2008 წლის ჩატარებულ კვლევას, რომელიც ალტერნატივა ჯორჯიამ განახორციელა. აქ წარმოდგენილია ციფრები, თანხები, რომელიც ძალოვანი ზებებზე დაიხარჯა ქუჩის ნარკოტესტირებასთან დაკავშირებით. ხედავთ, რომ დაახლოებით 6 მილიონამდე ლარი არის პოლიციის ხარჯი, 1.5 მილიონზე მეტი ნარკოლოგიური ტესტირების სამსახურის ხარჯი, 2 მილიონამდე ლარი პროკურატურის ხარჯი, 900 მილიონ ლარზე მეტი სასამართლოების ხარჯი, ხოლო 8 მილიონ ლარი პენიტენციური სისტემის ხარჯი არის. როდესაც ჩვენ მხოლოდ 8 მილიონ ლარად შეგვეძლო 1200 პაციენტისთვის ერთწლიანი მეთადონის ჩანაცვლებითი მკურნალობა, 6000-ზე მეტი პირისთვის ერთწლიანი ჩათვალების და სპეციფიკის გასწრების პროგრამებში, 2700 მეტი პაციენტისთვის ამბულატორიული დეტოქსიკაცია, 20000 პირისთვის შეგვიძლო ფსიქოსოციალური კონსულტაციის გაწევა. შესაბამისად, შედეგებზე თუ ვისაუბრებთ, უნდა აღინიშნოს, რომ გაიზარდა პრობლემული ნარკოტიკების მოხმარებათა რაოდენობა. ამას ადასტურებს ორგანიზაცია ბემონის მიერ ჩატარებული ორი კვლევა, რომელიც ჯერ 2009 წელს განხორციელდა, სადაც ფიქსირდება, ასე ვთქვათ, 40000-მდე პრობლემური ნარკოტიკების მოხმარებელი საქართველოში, ხოლო 2012 წელს ჩატარებული კვლევის იგივე კვლევის შედეგად ეს ციფრი დაზიანდა და უკვე 45000 პრობლემური ნარკოტიკების მოხმარებელი იქნება საქართველოში. ნუ მოხდება 100000 ადამიანის კრიმინალიზაცია, რაც უარყოფითაც აისახება მათ ცხოვრებასა და სოციალურ ეკონომიკურ სტატუსზე. ასევე მიგვაჩნია, რომ ალგორითმურად და ძალიან მაღალი სანქციები და ჯარი მეგვია ადამიანების მიმართ, ჩვენს მიმართ, ასე ვთქვათ, დაწესებული, რაც აღინებს ჩვენს ეკონომიკურ და ჩვენი ოჯახების ეკონომიკურ მდგომარეობას ძალიან დიდ ზიანს. როგორც ვიცით, ძირითადად მაინც გავრცელებულია მოსტალური ნარკოტიკული საშუალებები, რაც წარმოადგენს თავის გამოწვევ უმთავრეს მიზეზს ზედოზიგების, იმწოვე ჯანმრთელობის შეურცევად დაზიანებებს და სამწუხაროდ სიკვდილიანობას. მაგრამ ეს კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ აქვს სახეზე პოზიტიური ნაბიჯი თანაშრომლობის, ძალიან დიდი ხნის მუშაობის შედეგად, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან გადაიდგა, რაც გულისხმობს სამედიცინო დაწესებულებებიდან შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრუქტურებისათვის შეტყობინების, ინფორმაციის მიწოდების შესახებ გაურკვევას. ჩვენ, რა თქმა უნდა, სამომავლოდაც
ველი და გაწმულებული ვარ თავისა ამიჯები კიდევ გადმოვიდგომა ჩვენ თავის მხრივ როგორც სამთავრობო ორგანიზაციები ისე არასამთავრობო ორგანიზაციები ზარვა თანამშრომლობისთვის ჩვენ ყოველდღიური შეხება გვაქვს კანონიკების მომხმარებლებთან მათი საქმიანობა ჩვენი საქმიანობიდან გამომდინარე მის მომხმარებლებთან პირველად საჭიროებს და სადავოთ ყველა პროცესებში ჩავერთოთ რომ მივიღოთ ide u procesu da mi nabijebi da pozitivne sfrilebebi. Meki ide ertel minda zagovidino chmes organizatsiashi, rasakva chatarebuli kveva chmes beneficiarebtan, romelits u khasus khosim garemovebas rom artiboda, rasakva mimartvianoba sastrafo samedicino dakhmarebisatvis policies da imu sanktsiebis გამო რომელიც იმუქრებოდა ქართლებ პირებს და ასე შემდეგ შესაბამისად ჩვენ გამოვიყე 202 დაკავის მოძველებული ასე თქვა კვლევა ისეც იმ სხვა კვლევებთან დაკავშირებით ჩვენ მიგვაჩნია რომ სიტუაციური ანალიზი და კვლევა ისე უნდა განხორციელდეს რათა მივიღოთ რეალობის სურათი იმ პრობლემების შესახებ და ზედოზინებასთან დაკავშირებით გადამკვეთი პრობლემების შესახებ რომ საომავად დაიგეგმოს სწორი და მიზანმიმართული ნაბიჯები ისევე როგორც სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან ასევე სამოქალაქო სექტორის მხრიდან როგორც ხედავთ გამოკითხულთა 82.5% მოიხმარს კურსალურად დამზადებულ ნარკოტიკულ საშუალებებს დღეს შეიძლება გარკვეულწილად მაგრამ არ ვფიქრობ რომ ძირეულად შეცვლილია სურათი და მაინც ძირითადად კურსალური ნარკოტიკული საშუალებები ასე თქვა არის დღეს ბაზარზე ასევე გაჩნდა ისეთი ეწოდებული ტრადიციული ნარკოტიკები, როგორიც არის ჰეროინი, სუბუტექსი, ეს არ ვიცი ალბათ ორგანიზებულ დანაშაულს უკავშირდება, ვინაიდან საზღვრებიდან ხდება ნარკოტიკული საშუალებების შემოდინება, ისე კვლევას რო დავუმოდე, განუკითხულთა 26%-ზე მეც ჰქონდა ზედოზირების შემთხვევა ბოლო 6 თვეში, მიზეზად 22%-მა ეზომორფინი დაასახელა ზედოზირების შემთხვევა შეესწრო გამოკითხულთა 42%-ი და ეს მონაცემი წარმოდგენილი სასწრაფო ამ ადამიანებს შორის 15.8%-მა გამოიძახა და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსმა, რაოდენ მნიშვნელოვანია ეს განმეორებული ნაბიჯი, რომელიც ამ კონკრეტულ საკანონმდებლო ცვლილებას უკავშირდება, ვინაიდან მიმართვიანობა სამედიცინო პერსონალს ანალიზადმი გაიზრდება აუცილებლად. რაც შეეხება გამოწვევებს, ეს ჩვენი პროგრამას ჩვენი საზრით ამ გამოწვევების წინაშე ეს არის ნარკოტიკების მოხმარების სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა. ვფიქრობთ, რომ დაავადება ასე ვთქვათ, სისხლის სამართლის პასუხისგებლობით არ უნდა ეჭებოდეს. ნალოქსონის ხელმეურწმულობას ეს არის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი პრეპარატი ზედოზირების მართვის დროს და მისი ფინანსური და გეოგრაფიული ასე ვთქვათ ხელმისაწვდომობა საკმაოდ ჯერ კიდევ პრობლემას წარმოადგენს, ასევე პრობლემას წარმოადგენს ჩვენი საზრით რეცეპტის საფუძველზე გასაცან პრეპარატის სიაში ამ პრეპარატის შეტანა, რომელიც სასიცოცხლო მნიშვნელოვანია და ამ დრომდე ყველასათვის იყო ხელმისაწვდომი ეს პრეპარატი, რომ აღმოეჩინა დახმარება სხვადასხვაებისთვის ნარკოტიკების მოხმარებლების შორის დაბალიცოდნის დონე და მთლიანად საზოგადოებაში ჩვენ მიგვაჩნია და ამან გაიჭირა, რომ უნდა მოხდეს საინფორმაციო საგანმანათლებლო ასე ვთქვათ სამუშაოები, უფრო მეტი ინფორმაცია მიიღოს, როგორც ნარკოტიკების მოხმარებლებმა ზედოზირების მართვასთან დაკავშირებით, ასევე დანარჩენმა საზოგადოებამ. ეს არის გავრცელებული ტრადიციული და კურსტალური ნარკოტიკული საშუალებები, რომლებიც შემთხვევაში არიან ზედოზირების გამოწვევის მიზეზი და ამ მიმართულებითაც რა თქმა უნდა გამახვილეს დალომანი სტრუქტურების მიმართულება ზედოზირებასთან და მასთან დაკავშირებულ საკითხებზე კვალიფიციური და პოვლისმომცველი ინფორმაციის მონაცემების ნაკლებობა გვაქვს დღესდღეობით და ალბათ უნდა ჩატარდეს ძირეული მოკვლევა იმ პრობლემების წამოსაწევად, რომლის გადაჭრაც მოუწევს სახელმწიფო სტრუქტურებს. რაც შეეხება რეკომენდაციებს, ეს
არის შემდეგი ნარკოტიკების მოხმარების კრიმინალიზაცია უნდა მოხდეს კიდევ უფრო აუნიშნავ როგორც საქართველოს არის ბოლო ქვეყანა დღეს სადაც სამართლის პასუხისგებლობით იჯება ნარკოტიკების მოხმარება საკანონმდებლო დონეზე ნარკოტიკების მოხმარების და გასაგების გამიჯვნა უნდა მოხდეს აუცილებლად ვინაიდან დაავადებული ადამიანები არ უნდა იჯებოდნენ როგორც გამსაგებლები გამავრცელებლები სისხლის სამართლის კოდექსის 273-ე მოქმედ გათვალისწინებული დანაშაულის დეკრიმინალიზაცია უნდა მოხდეს. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ნალოქსონის, ასე ვთქვათ, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პრეპარატის რეცეპტით გასაცემ პრეპარატიდან ამოღებაზე უნდა დაიწყოს მუშაობა და ხელმისაწვდომი უნდა იყოს ეს პრეპარატი ყველასათვის, ვინაიდან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. უკვე აღინიშნა, რომ საინფორმაციო საგანმანათლებლო საქმიანობის უფრო აქტიური წარმოება იქნება აუცილებელი კონკრეტულად ზედოზირების პრობლემასთან და გადამკვეთ პრობლემებთან მიმართებაში, რაც უკავშირდება ზოგადად გამშველობის ნარკოპოლიტიკას, ზიანის შეწირების პროგრამების და მომსახურებების გაფართოება და ინვესტიციების გაზრდა, სწორედ აქ უნდა მოხდეს გადმონაცვლება ძალოვანი მონიზიებებიდან და როგორც უკვე აღნიშნეთ, ზედოზირებაზე და მასთან გადამკვეთ სფეროებზე ყოველის მოწილი ინფორმაციის მოძიება და ყოველის ჩატარება მიმაშინა, რომ არის აუცილებელი, ვინაიდან დაიბრუნოს და გადაიდგას საომალო პოზიტიური ნაბიჯები, რასაც კიდევ ერთხელ მინდა მივესალმოთ თქვენთან ერთად, ვინაიდან ბევრი ადამიანის სიცოცხლე გადაჭიმდა და ეს არის რა თქმა უნდა ჩვენი სახელმწიფოს და თითოეული შეტაგანის პრიორიტეტი. მადლობა მოგწერით კიდევ ერთხელ მოგესალმებით. კარგი, რა ასეთი საერთაშორისო თხოვნები არსებობს, იმიტომ რომ გვინდა თუ არ გვინდა მიწევს ხოლმე მნიშვნელოვანი საკითხების განხილვა და მედია ცნობილი არ ხოლმე, რომ კიდევ ერთხელ გაიხსენოს და გაახსენოს საზოგადოებას, რომ არსებობს ესეთი პრობლემები. და ეს რომ ნარკომანია და ნარკოტიკების მოხმარება პრობლემაა საქართველოში, ეს სადავო არ არის, ყველა ვიცით და სამწუხაროდ ჩვენი ახლობლების, ჩვენი მეზობლების, მეგობრების, ზოგჯერ ოჯახის წევრების და საკუთარ თავის მაგალითზეც გვაქვს ეს ინფორმაცია. და ის რომ დღეს ჩვენ ქვეყანაში ყველაფერი ისე არ არის აწყობილი, თუმცა ვერ გეტყვით ვერ დაგისახელებთ ვერც ერთ ქვეყანას, სადაც ოპტიმალურად არის თქვათ ეს ანტინარკოტიკული სამსახურები და ნარკოტიკული პოლიტიკა მიმართული, მაგრამ ის რომ დღეს ისე არ არის ყველაფერი, თქვათ როგორც შეიძლება იყოს, ეს არის ცალსახა ფაქტი. მაგრამ მე ძალიან ბევრი წელია ვმუშაობ ამ დარგში და მინდა გითხრათ, რომ პრაქტიკულად ბოლო 1-2 წელიწადია, რაც ვარ ესეც ჩემთვის უცნაურად კარგ მდგომარეობაში, თუ შეიძლება რაღაც ესეთი პოზიტიური შეიძლება მასში დავინახოთ, ხო? როდესაც ვხედავ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი, სახელმწიფო უწყებები მართლა ფიქრობენ იმაზე, რომ აი რაღაცა გააუმჯობესონ და ეს გაუმჯობესება იყოს არა რაღაცა ეპიზოდური, რაღაცა ერთი კონკრეტული ღონისძიება, არამედ იყოს სისტემური და რომ საქართველოში შეიქმნას ნამდვილი სასარგებლო გონივრული დაბალანსებული საზოგადოებისთვის და ქვეყნისთვის გამოსადეგი ნარკოპოლიტიკა. ახლა აქ უკვე ცოტა ვისაუბრეს სტუმრებმა იმის შესახებ, რომ აი ეს ანტინარკოტიკული საბჭო, რომელიც შექმნილია და მართლა ძალიან ბევრს მუშაობს, ხო, უამრავ საინტერესო და საჭირო საქმეს აკეთებს და ძალიან ბევრი გეგმები აქვს გარდა ამისა. და რაც მთავარია, მინდა გითხრათ, რომ აი ეს ადამიანები, ვინც წარმოადგენენ ერთ ძირითად უწყებებს, ვისაც ეხება, ხო, აი ამ საკითხების გადაწყვეტა და ხელისწიფება, ეს ძალიან ღიად და გახსნილად ხურებენ აი ამ პრობლემას და ცდილობენ, რომ მაქსიმალური უგუგებით მოახდინონ აი ცვლილებები, რომლებიც ამ პერიოდში შედის კიდე კანონმდებლობაში, კიდე სხვადასხვა სამკურნალო პროგრამებში, ზიანის შემცირების პროგრამებში, თვითონ ნარკოპოლიტიკაში და ასე შემდეგ. ეხლა რაც შეეხება თვითონ ზედოზირებას, ხო, მაინც ვერ გავექცევით, დღეს არის ზედოზირების თემასთან დაკავშირებული დღე, ცნობიერების ამაღლება საზოგადოებისა და მინდა კიდე ერთხელ ხაზი გავუსვა იმას, რომ ჩვენ ვიცით, რომ ნარკოტიკებს ძალიან ბევრი ზიანი მოაქვს.
ეს ზიანი არის აბსოლუტურად სხვადასხვა სფეროში შეიძლება გამოვიდეს, ხო? დაწყებული ადამიანის ჯანმრთელობიდან დამთავრებული ფერმის უსაფრთხოებით, ეკონომიკით და ასე შემდეგ. მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ სწორედ ის, რომ აი ნარკოტიკების მოხმარება ძალიან აზიანებს ადამიანის ჯანმრთელობას და ზოგჯერ შეიძლება გამოიწვიოს თვითონ ერთჯერადმა მოხმარებამაც კი სხვადასხვა ძალიან ხშირია, როდესაც არა გამოცდილ ნარკოტიკების მომხმარებელს, არამედ სწორედ რაღაც ახალ ბედას შეიძლება აი ეს ზედოზირება დაემართოს და ამის გამო ადამიანი დაიღუპოს. და არსებობს ნარკოტიკების სხვადასხვა ჯგუფი, ხო, სხვადასხვა ტიპის ნარკოტიკული საშუალებები. ზოგიერთებისთვის უფრო მეტად არის დამახასიათებელი აი ესეთი სასიკვდილო ზედოზირება, ზოგიერთებისთვის პრაქტიკულად თითქმის არ არის დამახასიათებელი. სამწუხაროდ საქართველოში გავრცელებულია სწორედ ის ნარკოტიკული საშუალებები, რომლებსაც ზედოზირებს ყველაზე მაღალი რისკი ახასიათებს. ეს არის ოპიოიდების ჯგუფის ნარკოტიკული საშუალებები, იგივე ოპიუმი, ჰეროინი, მეტადონი, ეს ნეგრეწოდებული კრაკაცინი, რომელიც ბოლო პერიოდის სერიოზული ტრაგედიაა ჩვენი ქვეყნის და განსაკუთრებით კიდევ უფრო მატულობს ზედოზირების რისკი იმ შემთხვევაში, თუ კი აი ამ ნარკოტიკებთან ერთად მოიხმარება სხვა ისეთი ნარკოტიკული ან ფსიქოტროპული საშუალებები, რომლებიც კიდევ უფრო ხელს უწყობს აი სუნთქვის ფუნქციის დადგმას, გულის ფუნქციის დადგმას, როგორც არის სედატიური ან დამამშვიდებელი საშუალებები, განსაკუთრებით ბენზოდიაზეპინების ჯგუფი და ბარბიტურატების ჯგუფის ნივთიერებები, რომლებსაც ასევე ძალიან ხშირად იყენებენ ხოლმე საქართველოში აი ამ ოპიოიდებთან ერთადაც და დამოუკიდებლადაც. ჩვენ შეიძლება დღეს არ გვაქვს არც ზუსტი და არც ზუსტად მიახლოებული სტატისტიკა იმის შესახებ, თუ რამდენი ადამიანი იღუპება საქართველოში ნარკოტიკების ზედოზირებისგან. მაგრამ ყველაგან ვიცით ალბათ ათობით ადამიანი, რომელიც თქვათ უკანასკნელ წელს გარდაიცვალა ჩვენი ნაცნობი თუ რაღაცა გაგონილისთვისგან არა შემთხვევები. და ეს ცხადყოფს იმას, რომ დღესაც, დღესდღეობითაც სამწუხაროდ ზედოზირება სერიოზული პრობლემაა. კიდევ მინდა უბრალოდ აი ამ ეტაპზე დავამთავრო იმით, რომ ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ აი ეს ნარკოტიკული ზედოზირება წარმოადგენს ისეთ მდგომარეობას, რომლის პრევენციაც არის შესაძლებელი საბედნიეროდ. ოღონდ ამას ჭირდება ცოდნა. სჭირდება ცოდნა, თუ როგორ უნდა მოხდეს აი ამ მდგომარეობის პრევენცია და ამას სჭირდება აუცილებლად ხელშეწყობა. უპირველეს ყოვლისა ადამიანებმა უნდა, რა თქმა უნდა, მიიღონ ინფორმაცია და ეს ალბათ ძირითადად არასამთავრობო ორგანიზაციების საქმეა, რომ მიიყვანონ თვითონ ნარკომომხმარებლებმა აი ეს ინფორმაცია და მეორეს მხრივ აუცილებლად სჭირდება ქვეყანაში ისეთი ჯანსაღი გარემოს შექმნა, ისეთი პირობების შექმნა, რომელიც მოეხმარება ამ ადამიანებს, რომ ზედოზირების დროს მოხდეს მაქსიმალურად სწრაფი და ადეკვატური რეაგირება იმისთვის, რომ გადავარჩინოთ ადამიანების სიცოცხლეები. მადლობა.